მოგესალმებით. დღეს დავხატავთ ესეთ ცხენს პასტელებით. არ დაგავიწყოთ გამოიწეროთ ჩემი არხი, დააჭიროთ სარის ხილავს და თქვენი ნამუშევრები გამომიგზავნეთ ერთ-ერთ მითითებულ ფეისბუქის გვერდზე. აი ნახეთ როგორ დავიწყებ. დავხატავ ესეთ ფორმას. და ოვალს ეს ოვალი და აი ქვემოთ მივხატავ კიდე ერთ ესეთ გადაჭრილ ოვალს. ამ ოვალს დაახლოებით აი მონაკვეთში, ამ მონაკვეთში ესე გავყობ და აი აქ ზემოთ გავკეთებ ეს. სადაც მე ყურებს მივხატავ. ანუ ეს დამჭა ესეთი ოვალი აქ. ეხლა როგორ მოვიქცევი? აი აქამდე ამ სახეს კიდე გავყობ. აი ესე და აქედან აქამდე მონაკვეთს აი ესე გავასწორებ. და აქედან ესე მოდის კიდევაც ეს ფორმა, ესე შემოვიყვან კარგად. ესე. და ეხლა აქ როგორ ვიქცევი? ამ ფორმას აი ესე გავაერთიანებ, აი ფორმას ყველას ესე გავაერთიანებ, ოღონდ აი აქ ცოტათი აი ესე სწორედ შევიდან ამ ოვალში. ეს. ეხლა კონტურს კარგად დაგანახეთ, როგორია ეს კონტური. ეხლა აი ამ მონაკვეთში, სადაც ეს გავყავი, აქ მაქვს თვალების ადგილი. აი ესეთი დახრით უნდა გავაკეთო თვალები, აი ესეთი დახრით. და აი ეს თვალების ზემოთ, აი ესე შუბლის მონაკვეთი არის, რომელსაც აი ქვემოთ მოუყვები, აი ესე. აი აქ და ეს ცხვირის ნაწილი ცოტათი აი ესე შევა. გადაკვეთავს იმ მეორე ოვალს. აი აქ თვალების დახრას რო გამოვუყვე, აი აქამდე, აი ესე, იქნება ცხვირის აი მონაკვეთი აი აქ. ესე. აქ გავაკეთებ აი ესე. ას და მექნება ცხვირის მონაკვეთი. ესე. აი ამ კუთხიდან დაიწყება ესე კისერი. ესე. აი აქ კიდე ესე გადაუყვები. ფორმას ესე. და უკვე აი აქედან მეწყება აი მონაკვეთი ეს რაც ავწიე ყურების მონაკვეთი. აქ ცოტა ზემოთ ოდნავ ავწე, ანუ ფაფარის ადგილი იქნება, აი ფაფარი შემილია ეს წამოვიღო. აი აქედანაც წამოვიდეს ესე. აი აქაც ცოტა გადმოვიდეს. ეხლა აი თვალიდან ოდნავ მოვალს კიდე უფრო აი ესე შევჭრი, აი ესე. შესაბამისად აქაც შეჭრით, როცა თმა არის, ფაფარი არ იქნება. დავხატავ თვალს აი ესეთ ფორმით, ჯერ სწორი ხაზი და მე ესე მივიტან ამ ხაზთან, ამ ოვალთან, ამას აი ესე. აი აქაც ამ ოვალზე ავაგებ, ანუ აი ესე ავწევ, ასეთ ფორმა. ამტავნიც აქ ეს ალამაზი ასე დავიწყებ ავისფერით დავფარავ ჯერ ესე აი ეს მონაკვეთი მთლიანად რაც დავხატეთ აი ცალკე მონაკვეთში ეს იქნება ეს შავი ან ეს არის მთლიანად ცხვირის მონაკვეთი ამ შავზე გადავივლი ნაცრისფერს. აი ესე. აი ეს ცხვირი უკვე ესე მარტივად მაქვს. აი გულ კარგად შემოვლი ნაცრისფერს, აი მე აი ესე კონტურად. და შუაში შიგნით გავაკეთებ ესე შავს. ესე. შეგვიძლია სხვა ტონებით შევიტანოთ, έτσι და ცისფერი, ესე.
ეს ცოტა თეთრად შემოვატარებ. ეხლა რა შეიძლება ზემოთ, ანუ ეს ყავისფერს სადაც დავფარავ, აქაც გადავატარებ სერს. ის ხაზები სადაც დავტოვე, იქ უფრო მუქად მექნება. ეს უფრო მუქი ნაწილებია. ამ სიმუქეზე მე ზემოდან შევიდა. სადაც ეს ხაზები დავტოვე, იქ ესე, მუქად. ესე. ესე ცოტა თეთრ ჩამოვიდა. იქ ცხვირთან. ესე. იქ ამას აუღობია, იქ ცოტა თეთრ შევიდა. ეს გადავიყანებ. თვალთან ზემოდან ესე დავუკეთებ. ინიშნება. ცოტა სიმუქესაც შევიდა, ესე. ესე აქაც თმების ნიშნებას დავუკეთებ, დავხატავ. ესე შტრიხებით ვავლებ, რომ რაღაცა თმის ეფექტივით დავუკეთა. იქ ნაცრისფერი. ყოში შიგნით შავი. ცოტა აქაც შევიდა ყავისფერს. ესე. და ეხლა დავხატავ თაფარს, ჯერ დავიწყებ ყვითლით. ეს ცხენის მონაკვეთი უფრო აქეთ უნდა გამოვიდეს და ეს უფრო გამზია. დავხატოთ თვალი. ის ფაფარი. ყურები ცოტა ახლო მომივიდა, ამიტომ ეხლა ამ ყურებს აი ესე გადმოვადგილებ.